ჭინჭრაკა იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო სამი ძმა. ძალიან ღარიბად და საწყლად ცხოვრობდნენ. უფროსი ძმების სახელები აღარავის ახსოვს. უმცროს კი ჭინჭრაკა ერქვა. ძმებმა თქვეს, ასე შინჯდომით მზამზარეულად არაფერი მოგვივა. წავიდეთ სადმე, ან სამუშაო ვიშოვოთ, ან და მოჯამაგირეთ დავდგეთო. თქმა და ქმნა ერთი იყო. ადგნენ და გაუდგნენ გზას. ჭინჭრაკა ხელმწიფეს დაუდგა მოჯამაგირეთ. ხელმწიფეს გაგონილი ჰქონდა ჭინჭრაკას ეშმაკობა და ერთხელ უბრძანა. ამადამ დევს ოქროს ხელა დააქვს და უნდა მომიტანო. ჭინჭრაკამ მოახსენა. ერთი წერაქვი და ნიჩაბი მომეცი და მევიციო. მისცეს წერაქვი და ნიჩაბი. ჭინჭრაკამ წაიღო და ხელადის მოსატანად წავიდა. იარა და მიადგა ერთ გორაკს. ამ გორაკზე დევის სახლი იდგა. დაუწყო მიწას თხრა. თხარა და დევის ტახტის ქვეშ გავიდა. ხედავს, ხელადაც იქვე დგას. გაუხარდა და ხელი დაავლო. დევს კი ერთი ოქროს ფანდური ჰქონდა, რასაც დაინახავდა, ან გაიგონებდა, მაშინვე იტყოდა. დაინახა ამ ფანდურმა, როგორ მივარდა ჭინჭრაკა ხელადას და დაიძახა. არიქა, ჭინჭრაკამ ხელადა მოიტაცაო. წამოხტება დევი. იცქირება აქეთ-იქით, მაგრამ ჭინჭრაკა არცად ჩანს. ხელადა კი იქვია. ისევ ამოძვრება ჭინჭრაკა. ისევ სტაცებს ხელადას ხელს და ფანდურიც ისევ დაიღვირებს. დევი წამოხტება. ხელადა იქვე დგას. გაჯავდა დევი. ეგონა ფანდური მატყუებსო და მის ყვირილს ყურადღება აღარ მიაქცია. ჭინჭრაკამ მესამეც სტაცა ხელი ხელადას და წაიღო კიდეც. გაიხედა დევმა, სადღაა ხელადა. წამოხტა და ჭინჭრაკას გამოუდგა, მაგრამ რას დაეწეოდა. მაშინ გამოჰკრა თვალი, როცა ჭინჭრაკამ ბეწვის ხიდზე გადაირბიდა. კიდევ მოხვალო მიაძახა დევმა. ისე მოვალ როგორც სიძე ბატონიო, მიუგო ჭინჭრაკამ. ხელადა ხელმწიფეს მიუტანა. ხელმწიფეს ძალიან გაუხარდა. ეს რა ბიჭი ყოფილაო. ცოტა ხნის შემდეგ ხელმწიფემ ჭინჭრაკა მეორედ დაიბარა და უთხრა. წადი და იმ დევს რომ ფანდური აქვს, ახლა ის მომიტანეო. ადგა ჭინჭრაკა და წავიდა. გაძვრა ხვრელში და დევის ტახტის ქვეშ მოიკალადა. როგორც კი დევმა პირი მიიბრუნა, ჭინჭრაკამ ხელი წაავლო ფანდურს. ფანდურმა ყვირილი მორთო. ჭინჭრაკა მომიტაცაო. დევი თვალებს აცეცებდა. ეძებდა ჭინჭრაკას, მაგრამ ჭინჭრაკა არსად ჩანდა. გაჯავდა დევი და ფანდურს ცხენით უთხრა. ჭირსაც შეუჭამი ხარ, რაც გინდათ ისაქენით, შენცა და შენმა ჭინჭრაკამაცო. ჭინჭრაკამ ფანდურს ხელი დაავლო, ხვრელში გაცვრა და მოუსვა. ის იყო ბეწვის ხიდი გაირბინა, რომ დევმა თვალი მოჰკრა. ჭინჭრაკავ, შენი იღბალი რომ გამასარი, აღარ მოხვალო? ისე მოვალ როგორც სიძე ბატონიო, მიუგო ჭინჭრაკამ. მიუტანა ჭინჭრაკამ ხელმწიფეს ფანდური. ხელმწიფეს ისე გაუხარდა, აღარ იცოდა რა ეკნა. გამოხდა ხანი. ხელმწიფემ ისევ დაიბარა ჭინჭრაკა და უთხრა. უნდა წახვიდე და ის დევი მომიყვანო. შეფიქრიანდა ჭინჭრაკა.
მაგრამ აბა ხელმწიფეს უარს როგორ ეტყოდა. ბოლოს უთხრა: მომეცი სადურგლო იარაღი და მე ვიციო. მისცეს კვერი, ხელეჩო, ხერხი, შალაშინი და ყველაფერი, რაც საჭირო იყო. მივიდა ჭინჭრაკა და დევს გამოეჭირმა. დევმა ახედა და კითხა: შენ ჭინჭრაკა არა ხარო? რა ჭინჭრაკა, რის ჭინჭრაკა? ერთი საწყალი დურგალი ვარ, ფიცრებს ვეძებ, კიდობანი უნდა გავაკეთეო, მიუგო ჭინჭრაკამ. ერთი კიდობანი მეც გამიკეთეო, სთხოვა დევმა. ძალიან კარგიო, უპასუხა ჭინჭრაკამ. გააკეთა მაგარი კიდობანი და ჩასვა შიგ დევი. ერთი კი შეტორტმან და დევი და მილეც მოლეცა კიდობანი. გააკეთა მეორე. დევმა ისიც დაამტრია. გააკეთა მესამე. ეს კი ძალიან გამძლე გამოდგა. დევი კიდობანში ჩაჯდა. ჭინჭრაკამ კიდობანს თავი დაახურა და დალუსმა. გაუკეთა ბორბლები და გორები წაიღო. გამწარდა დევი. ბევრი იბრძოლა, მაგრამ კიდობანს ვერაფერი დააკლო. მიაქვს ჭინჭრაკას კიდობანი. უსკდება დევს გული. უთხრა ჭინჭრაკას: ბეწვის ხიძე რომ ვიქნებით, გამაგებინეო. უნდა ჭინჭრაკა გადააგდოს. ჭინჭრაკა ბეწვის ხიდს გასცდა და დევს მაშინ გაუთხრა: აი, ახლა ვარ ბეწვის ხიდზეო. გაიც გამოიწია დევმა, მაგრამ სად გადააგდებდა? ბეწვის ხიდი აღარსად იყო. მიუყვანა ჭინჭრაკამ ხელმწიფეს დევი და უთხრა: ერთი დიდი კიბე მომეცითო. მისცეს კიბე. მიადგა ერთ მაღალ კოშკს, ზედ აწვრა და კიბეც თან აიტანა. მერე დაუძახა ხელმწიფეს: აი, ახლა ახადეთ კიდობანს თავიო. ახადეს კიდობანს თავი. ამოხდა გაბრაზებული დევი. დაერია იმდენ ხალხს, ხელმწიფეს, ნაზირ ვეზირებს და ჯარჯამააცსაც. ეძებს დევი ჭინჭრაკას. მისი ჯავრის ჭირს, უნდა ისიც გადაყლაპოს. ჭინჭრაკა კი არ ხეინა ძის კოშკის თავზე. ჭინჭრაკავ, მანდ როგორ ახვედიო? როგორ ამოვედი და მოვაგროვე დიდ ძალი თივა, მოუკიდე ცეცხლი, შევარდი შიგ და ალმა აქა მომიტაცაო. გაიქცა დევი, მოაგროვა თივა, სულ მთელ ძნებს მოაძუნძულებდა. მერე მოუკიდა ცეცხლი, ჩახტა შიგ და დაიწვა. ჭინჭრაკა კოშკიდან ჩამოვიდა. ხელმწიფობა იმას დარჩა. მოიყვანა ძმები და ცხოვრობდნენ ბედნიერად.